იმიციდეთ, რომელიც მოხდა ორი დღის წინ, ჩემ სამიმართებაში, გუში, სესტაფონის ჯგუფის სამიმართებაში და რამდენიმე დღის წინ ეს იყო გოში. ხა, წინა საარჩევნო პერიოდია, დღის ტემპერატურა დღითიდან გემატულობს და ყველაზე დასანალი და ძალიან შემაწუხებელია ის ფაქტი, რომ ჟურნალისტებს არ გვეძლება მუშაობის, თავისუფალი მუშაობის საშუალება. Da, am ascultat pe Sfântul Sfântul თანამშრომელი, რომელიც ბევრჯერ ვინახავს ოპერატიულ გადაღებაზე, შესვენების პერიოდში პირდაპირ მნიშვნელობით ამესხა თავს ეს ორი ადამიანი. ერთი გამოდგა ვინმე გელა გოგოხია, რომელიც არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ზუგდიდის პრეს-ცენტრის თანამშრომელი. Და ოპერატორი მოგახსენეთ, ვინც არის ბათუმის სამართველოს პრესამსახურის წარმომადგენელი. ამას სისტემური ხასიათები იყო. მიზანმიმართული დარტყმის ობიექტი ხდება TV9 და Info9. Ეს არის შედარებით ახალი გამოჩენილი მედია საშუალება ქართულ სივრცეში. ერთითვის ანევარ მედის არა და მიდის ძალიან დიდი პრესინგი და ძალიან დიდი პროვოკაციები. ბუნებრივია ის, რომ ჟურნალისტებს სამმიანობაში ხელი შეშლა. Ეს უკვე არამხოლოდ ეთიკური, არამედ სამართლებრივი გადაცდომარი და ამაზე შესაბამის ორგანოებმა აუცილებლად უნდა იზრუნონ. ეს იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა თუ ის უცხოეთაშორისი კომისია, რომელიც შექმნილია სწორედ წინა საარჩევნო პერიოდში ამ ტიპის საკითხების დასარეგულირებას თუ შიშოების საბჭოსთან. ამ ორგანიზაციებმა, ამ ორგანოებმა ბუნებრივია ყურადღება უნდა მიაქციონ მაქსიმალურად ჟურნალისტებისთვის ხელსაყრელი გარემოს შესაქმნელად, რომ მათ კონდეთ საშუალება მოიპოვონ გადასცენ ინფორმაცია თავს. მეცხრე აპრილის გამო რომ არის ბიძინა ივანიშვილის მეუღლის კომპანიის, ხო? მე ასე ვარ ინფორმირებული კონსულტანტი საჯარო დასია, რომ ის აუცილებლად იქნება რომელიმე პარტიის ან კოალიციის თავიდან მე ეს განცდა არ ამაღლა, მინდა დავიჯერო, რომ ამ წინასწარ მოლოდის მეცხრეათი არ გამიჩნდება, ან დაუშვათ იგივე ინფორმაცია. ანუ მე ვივიღებ მეტ ინფორმაციას მასთან. ამიტომ მეცხრეათი ჩატარებული ინფორმაციის წყალო. ისევე როგორც ინფორმაცია, ანუ ჩემთვის ინფორმაციის წყალო და რა ვიცი, მე მხოლოდ სურვილი მინდა გამოვთქვა, რომ არ შეცვალოს ეს პოლიტიკა მეცხრეათმა და არ გახდეს პოლიტიკური რუკონი. ეს ძალიან ცუდი იქნება, იმიტომ რომ მაშინ ჩვენ მივიღებთ პროპაგანდას პროპაგანდის წინ. იმიტომ რომ თქვენ ვიცით, რომ მეცხრე ჩვენ ვიცით გუსტავი ორი და იმედი ეს მთლიანად პროპაგანდისტული გახდებიან, რომლებიც მთავრობის პოლიტიკას აფორციელებენ, ნებისმიერ პროპაგანდას ქვეყანაში მოერევა მართალი სიტყვა და ინფორმაცია. Ზუსტი ინფორმაცია. ეს აუცილებლად დაძლევს პროპაგანდის საფუძველს. აბა ნუ რასაც თქვენი თვალსაჩინოდ ეხლა მეცხრეათთან და იგივე ინფოთქმა აქვს ადმე ჩანს პროპაგანდა? ხო, აღნიშნე რომ მე რასაც ვუყურებ ამ ქვეზე მეტია, ხო, ხევარია გადის მეცხრეათი საკოლეჯო კომპანიაში. ჯერ არ ამას მე ეს განსა და ამიტომ ვიშურებ რაც უფრო ახლოვდება არჩევნების, უფრო მეტად მიუკერძლებული, უფრო მეტად მართალ ინფორმაციაზე ორიენტირებული, გადამოწმებული ინფორმაციაზე ორიენტირებული იყოს ეს არხი და აი მაშინ მე დარწმუნებული ვარ საზოგადოება იქნება კარგად ინფორმირებული.